მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. შეგახსენებთ ახლა, ბავშვობაში ყველას გვიყვარდა ხოლმე, ამ შემთხვევაში გეხსომებათ ალბათ ყვავილის ფურცლებზე, ყვავილის გვირგვინის ფურცლებზე ან ფოთლებზე. ასე ვთამაშობდით ხოლმე, ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ, ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ, ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ. და ბოლომდე ჩავდიოდით ხოლმე, ხო, ეს ფოთლების რტო იყო თუ გვირგვინი იყო ყვავილის. და ბოლომდე ჩავდიოდით და ბოლო ფურცელი, რომელსაც დაემთხეოდა, ვუყვარვარ თუ დაემთხეოდა, ესე იგი ვუყვარვართ. თუ არ ვუყვარვარ ზე დაემთხეოდა ბოლო ფურცელი, მაშინ ესე იგი არ ვუყვარვართ. მოდით ახლა დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლაც ასეთ თემაზეა. უყვარხართ თუ არ უყვარხართ? ნახოთ, აბა გამოვიციოთ ახლა ჩვენ ეს, ჩავეკითხოთ ტაროს. უყვარხართ თუ არ უყვარხართ? თქვენ წინაშე ჩანს ლაბრადორიტის ქვა. ეს არის შესანიშნავი დამცავი ქვა, შესანიშნავი ენერგეტიკული თვალსაზრისით დამცავი ქვა. ინდა იანი ენერგიების ჰარმონიზირებაში მომყვანი ქვარი. და ნახეთ კიდევაც, აი ნახეთ როგორ გამოსახულება ზეთ. აი მინდა გაჩვენოთ. აი ესი გამოიყურება, ნახეთ, გორარი რა ლამაზი ქვა არის, თითქოს შიგნიდან ანათებს. ეს არის ლაბრადორიტი, ასეთი სახელწოდების ქვარი, რომელიც იცავს ადამიანს, ოჯახს, ადამიანს, ბინას უარყოფითი ენერგიებისაგან. თან ახდენს ჰარმონიზირებას, ენერგიების ჰარმონიზირებას, ინდა იანი ენერგიების ჰარმონიზირებას. ეს არის მამაკაცის და ქალის ენერგიები, ინდა იანი, აღმოსავლურ მედიცინაში, ეზოთერიკაში. ეს ორი ენერგია გვმართავს ცოცხალ სამყაროს. თუ რომელიმე ენერგია არის დისბალანსში, ასე ვთქვათ, ხარვეზით მუშაობს, ასე ვთქვათ, მაშინ ჩვენი ჯანმრთელობა ცოტა ვერ არის ხოლმე ისე, როგორც საჭიროა. ამიტომ ორივე ენერგიის, აი ესეთი ჰარმონიზირებული მუშაობა საჭირო. ამისათვის შესანიშნავია ლოცვები, მედიტაცია, ჩვენი გაწონასწორება, სიკეთით ცხოვრება, არა აგრესია, არა შურისძიება, არა სიბრაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ეს აგრესიული და უარყოფითი ემოციები არღვევს აი ამ ორი ენერგეტიკის ფუნქციონირებას, მოძრაობას ჩვენს ბიოველში, ჩვენს ორგანიზმში. და ეს აისახება მერე სხვადასხვა დაავადებების გამოჩენაში, სხვადასხვა დაავადებების წარმოქმნაში. ამიტომ შეინარჩუნეთ სიმშვიდე, შეინარჩუნეთ სიყვარული გულში, გონებაში და ზოგადად საერთოდ შეიყვარეთ ყველაფერი, ირგვლივ ცოცხალი არსება, სამყაროსთან ახლოს დადექით. ხო, მოკლედ, ეს სხვა თემა. ესე იგი, დღეს ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე: უყვარხართ თუ არ უყვარხართ? ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? აბა ნახოთ, თქვენ ხედავთ აი ესეთ ნაირად? ნახეთ, რაღაც ახალი შანსები გიჩნდებათ, უბრალოდ გამოგიჩნდათ და ამაზე ფიქრობთ. თქვენი სერიოზული მიდგომა რაღაც საკითხების მიმართ, დაფიქრებული მიდგომა, წინასწარ რომ აი ესე გაზომავთ და ერთხელ რომ გაჭრით, აი ესეთი პიროვნება ხართ: დაფიქრებული, ჰარმონიზირებული, დაკვირვებული და ნაბიჯებს დგამთ ძალიან წინასწარ გააზრებით. მაგრამ აქაც ზომიერება უნდა დაიჭიროთ, ზომიერება, იმიტომ რომ ამ ზედმეტი განჭურეთით და ზედმეტი, რო ითქვა, გასერიოზულებით შეიძლება
დაკარგოთ ბედი, ასე ვთქვათ, ხო? ცოტა ისე ლაითადაც უნდა შეხედოთ, ცოტა რაღაცაზე თვალი უნდა დახუჭოთ. Ну, ახლა უნდა იყოს ეს ასატანი, ხო? ის რასაც რაზედაც თვალს დახუჭავთ. ხო და უფრო პლუსებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება პიროვნებაში, პლუს მხარეებზე. ხო, შემდეგ ვნახოთ როგორ ხედავს თქვენს. აი აქ ჩანს პიროვნება, ვნახოთ აბა რაღაცა სერიოზულად. ესე იგი, ეს არის პიროვნება, რომელიც შემდგარი პიროვნებაა, რომელიც სერიოზულად მოიაზრება თქვენს ურთიერთობაში. სერიოზული პიროვნება, რომელიც ითქვის მიყვარხარ და მართლა უყვარხართ. თუ გეტყვით არ მიყვარხარ, ესე იგი მართლა არ უყვარხართ. მოკლედ სერიოზულ არ თამაშობს ეს პიროვნება, არ თამაშობს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ვნახოთ აბა. მისი გრძნობები. თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ ამ პიროვნებისთვის, ნახეთ, აი, ამოვიდა დამა, ქალბატონი, დასაოჯახებელი, დასაქორწინებელი ქალბატონი და ესეც არის დასაოჯახებელი, ან შეიძლება ქორწინებაში ნამყოფი. უფრო დასაოჯახებელი მამაკაცია. Ну, აი ხო, აი ესეთი მოკლედ რო ვთქვათ. მოკლედ რო ვთქვათ, ეს პიროვნება ფიქრობს თქვენზე. მისი ინტერესი თქვენს მიმართ ნახოთ აბა. მისი ინტერესი თქვენს მიმართ არის ძალიან დიდი. აქ ჩანს საუბარი თქვენს ერთად ყოფნაზე, სასურველი საუბარი, სასიამოვნო საუბარი და აი ამ საუბარში უკვე იდება და იბადება უკვე აი ეს წინასწარ, აი ეს ნიშნები იგრძნობა, რომ ამ პიროვნებას თქვენ ნამდვილად სერიოზულად მოსწონხართ და სერიოზულად უნდა ხართ. გაგება გესმით, აი რაღაცა გაგება და ურთიერთ გაგება ისეთი, რომ თქვენ ერთმანეთს იდუმალად რაღაც სიგნალებს უგზავნით და ერთმანეთს ატყობინებთ, რომ თქვენ ერთმანეთი მოგწონთ. შეიძლება ითქვას, აი საუბრებით, თქვენ არ მოგიწევთ თქმა, რომ მიყვარხართ და რაღაცა, არა, ეს თქვენი საქციელით, თქვენი მოქმედებებით და ასევე ისიც მისი მხრიდანაც, მისი მოქმედებებით, მისი საუბრიდან ეს იგრძნობა. თქვენ ამას იგრძნობთ. აბა ვნახოთ რა პერსპექტივა აქვს ახლა ამ ურთიერთობას და დავასრულოთ. რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას და როგორ ხედავს მომავალში? ეს ძალიან მოკლე გაშლა. ვნახოთ აბა როგორ ხედავს მომავალში ამ ურთიერთობას. აქ ჩანს აჰა, აქ ჩანს ნახეთ რაღაცა ფინანსური სიკეთეები. სიკეთეები, ფინანსური სიკეთეები თან პარალელურად რაღაც თითქოს აი ამ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას მოყვება ეს რაღაცა ფინანსური სიკეთეები. ისე რომ ერთდროულად თქვენს ცხოვრება, თქვენი ცხოვრება როგორც ერთის მხრივ გაბედნიერდებით და მეორეს მხრივ ფინანსურადაც გაძლიერდებით. ვნახოთ, ეს ფინანსური, კი ბატონო, ფინანსური სიძლიერე. აბა ვნახოთ ახლა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. ვნახოთ აბა, შევხედოთ როგორ ხედავს. ეს რა არის? ეს არის, ნახეთ, სურვილის ასრულება. სურვილის ასრულება, ის ზუსტად სიტყვასიტყვით რასაც ნიშნავს ეს არკანი. ეს არის სურვილის ასრულება. თქვენ წინაშია დასტა წითელი და შავი ბრილიანტები. წითელი და შავი ბრილიანტები და მის აი ამ არკანის მნიშვნელობა არის სურვილის ასრულება. ეს არის ძალიან სასიამოვნო ემოციები, შეყვარებულები, სიყვარული, ინტიმური სიახლოვე. ურთიერთ მიზიდულობა, საჩუქრები, სასიამოვნო საჩუქრები, ნიშნობა, აგრეთვე მოიაზრება ფლირტიც, მაგრამ ფლირტზე მეტია ეს. ეს არის ფლირტზე მეტი. ეს არის ზოგადად სურვილის ასრულების კარტი. ასე რომ ჩემოკარგებო, აი ამ მოკლე გაშლაში თქვენ გელოდებათ სურვილის ასრულება. მე არ ვიცი ხა თქვენ რა ჩაიფიქრეთ, მაგრამ ეს არის თქვენი ინფორმაცია. შეგიძლია დაასკრინოთ და შეინახოთ, რომ თქვენთვის იმუშაოს აი ამ ინფორმაციამ, როგორც
პროგრამამ თითოეული არგანი დასტის თითოეული არგანი შეიცავს, არგანის ერთო ზოგადად ნიშნავს ინფორმაციას, საიდუმლო ინფორმაციას. და ესე იგი ამ შემთხვევაში როგორც ხედავთ, ჩანს სურვილის ასრულება. ესეთი ინფორმაცია თქვენთვის. კარგით, აი მინდა გაჩვენოთ ახლა ეს კარტები. ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა და მე ძალიან მიხარია. და გაჩვენოთ ახლა ვე. თავიდან ბოლომდე რაც ამოვიდა, ამას გაჩვენოთ. მინახეთ. აი ესე გამოიყურება ეს ულამაზესი დასტა. აი და ბოლოს მთავრდება, ესე იგი ნახეთ, ესე იგი ფინანსური სიძლიერე და აი სურვილის ასრულება ეს არის. აი ეს არის სურვილის ასრულება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ და ლაიქეთ. ეს იყო თქვენი ინფორმაცია და თქვენ გეკუთვნით. შეინახეთ ეს, დასკრინეთ ეს, რა ქვია, აი ნახეთ, დასკრინეთ ეს, დასკრინეთ და შეინახეთ ეს, შედგა პროგრამა, ასე ვთქვათ, ერთგვარი პროგრამა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. ტაროს გაშლა თქვენ წინაშე იყო, წითელი და შავი ბრილიანტები. ძალიან კარგი ინფორმაციით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც წერია თუ რომელ აპლიკაციაში მოხდება ჩვენი გასაუბრება. აგრეთვე ჩემი ტელეფონის ნომერია მითითებული. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ისედაც შეგახსენებთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენსავე შეკითხვებზე ამ შეკითხვებით თქვენ ამ შეკითხვებზე ინფორმაციის მიღებით, თქვენ გაძლიერდებით და უფრო გაფრთხილდებით აი ამ ინფორმაციით და იქნებით შეიარაღებული, ხო? ძალიან ბევრს ნიშნავს აი ესე გვეხმარება ჩვენ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კეთილდღეობა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.